საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტში კონფერენცია ფინანსური ნდობის ეკოსისტემა 2026 გაიმართა. ღონისძიების ფარგლებში ფინანსური ნდობის გაძლიერების და ანგარიშგების ხარისხის გაუმჯობესების საკითხებზე იმსჯელეს. ღონისძიებაში ქართველი და უცხოელი ექსპერტები მონაწილეობდნენ. მათი თქმით, ფინანსური ნდობის ეკოსისტემის განმტკიცება ეკონომიკური სტაბილურობისთვის მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია კაპიტალის ბაზრისთვის ზოგადად ინვესტორების მხრიდან ნდობა ჩვენი ბიზნესის მიმართ და ნდობა ეფუძნება სწორ ანგარიშგებას, გამჭვირვალობას, გამოქვეყნებას და ეს ეხება არა მარტო ფინანსურ ნაწილს, არამედ არაფინანსურ ნაწილსაც, რაც ეხება კომპანიების სოციალურ პასუხისმგებლობას, მდგრადობას, იგივე თუნდაც ქალმეწარმეთა ჩართულობას. ეს მნიშვნელოვანი პროცესია გამოწვეული იმითი, რომ AI ტექნოლოგიები და თვითონ უშუალოდ პროფესიული ეთიკა ძალიან სწრაფად ერწყმის ერთმანეთს და ასეთ ცვალებად გარემოში მსგავსი საკითხების წამოწევა ძალიან მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ ზუსტად რომ ნდობაზე და ზუსტად რომ ფინანსებზე დგას როგორც ქვეყნის ეკონომიკა, ასევე ჩვენი ქვეყნის განვითარება.